Minda mogmartot saprezidento archvenebis chatarebastan da shedegebtan dakavshirebt. Sakartveloshi saprezidento archvenebis shedga. Sakartvelom airchia akhali prezidenti da me minda qvela amomchevels vits monatsileba miiqo amarchvenebshi utkhra madloba. Vinaiden ყველა არჩენე მიუხედავად მათი შედეგებისა ემსახურება ყოველჯერზე დემოკრატიის შემდგომ განვითარებას ჩვენ ქვეყანაში და საბოლოო ჯამში დემოკრატია არის თავი რასაც ეფუძნება ჩვენი პოლიტიკური სისტემა და რითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. საქართველოს ამორჩეულმა თქვა თავის სიტყვა და მე მინდა უთხრა ყველას ვინც უკმაყოფილოა ამ შედეგებით. Ჩვენ უნდა ყველა პატივი ვცეთ უმრავლესობის აზრს, იმიტომ რომ უმრავლესობა წყვეტს ასეთ საკითხებს დემოკრატიაში. Რამდენადაც არ უნდა ვეთანხმებოდეთ თუ ვეთანხმებოდეთ, ან ვეწინააღმდეგებოდეთ ამ გადაწყვეტილებას, ასეთია დემოკრატიის წესები. Ჩვენ ყველანი პატივი ვცემთ, კიდევ ერთხელ მეორებ, კანონიერებას და არჩევნებში მონაწილეთა უმრავლესობის აზრს. Ამავე დროს, რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ასევე საქართველოში იმედგაცრუებულიც არის. Ჩვენ ყოველთვის უნდა მოусმინოთ უმცირესობის აზრსაც, მათ შორის უმრავლესობა. Ამ არჩევნებზე იყო უფრო დაბალი გამოცხადება ბევრად ვიდრე მრავალ წინა არჩევნებზე. Ესეც მნიშვნელოვანი სიგნალია და ნიშანი არის, რომ ჩვენ ხალხთან საჭიროა მუდმივი დიალოგის წარმოება და ამგვარად ყველა საზოგადოების ყველა ფენის, ყველა ჯგუფის თითოეული ცალკე აღებული აღმრჩევლის ან იმ ადამიანის, ვინც ამინდა არჩევნებზე უფლებები დასაცავია და მათი აზრი საპატივცემულო. Არ დაგიმალავთ, რომ მე მიმაჩნია, რომ ბოლო ერთ წელიწადში და მათ შორის დღეს საქართველოში განვითარებული მოვლენები და ამ მოვლენებიდან გამომდინარე შედეგები სერიოზულ უკანდახევას წარმოადგენს საქართველოსთვის, მისი წინსვლისთვის, მისი სამომავლო პერსპექტივებისთვის. Მაგრამ ამავე დროს ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ იმ პირობებში, როცა საქართველო შეუქცევადად მიდის თავისი ბუნებრივი გარემოსკენ, ევროპისკენ. Იმ პირობებში, როდესაც მათ შორის საქართველოს აღმრჩეველი ყარად უჭერს ხარს ამ კურსს. Იმ პირობებში, როცა ბოლო წლებში გაიზარდა ახალი თაობა ჩვენი თანამემამულეების, გამოჩნდა ახალი ჯგუფი, დიდი ჯგუფი ძალიან ახალგაზრდობის, რომელმაც მთლიანად ფეხი აუწყო ახალ რეალიებს და საერთოდ ჩვენ როგორც საზოგადოება ყველა ასაკის ხალხმა შევიძინეთ ახალი გამოცდილება, საბოლოო ჯამში საქართველოში წყდიადის და რეგრესის ძალები ვერ გაიმარჯვებენ, ფეხს ვერ მოიკიდებენ, ყველა სიძლელე დროებითია და ჩვენ გავაგრძელებთ წინსვლას. ჩვენ ყველამ პატივი უნდა ვცეთ არჩევნების შედეგებს და კიდევ ერთხელ მინდა უთხრა ხალხს, ვისაც ეს შედეგები არ მოწონს და ვისი აზრის მე ძალიან კარგად მესმის, მე მინდა უთხრა ყველას, ნუ ჩამოუშვებთ ხელებს. ყველაფერი ყველანაირი უკანდახევა არის დროებითი. საქართველოს აქვს დარწმუნებული ვარ იმ ტრადიციას დაფუძნებით, რომელიც ჩვენ შევქმნით ბოლო 10 წელიწადში და რომელსაც უკვე ვეღარაფერი ვეღარ აღმოფხვრის. საქართველოს აქვს საბოლოო ჯამში ძალიან კარგი მომავალი. ჩვენ გადავლახავთ ყველა სიძლელეებს, ჩვენ ავინაზღაურებთ დაკარგულ დროს და ჩვენ გავაგრძელებთ სვლას უკეთესი მომავლისკენ. დიდი მადლობა.